26 გაქვს. პრობლემები ხო არა გაქვთ? არა, ჩვენ ძალიან ბევრი ხარება სააკეთო და პრობლემები არ გვაქვს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. დროს დაესწარი და ერთხელ ბედნიერად 2008-ში კაი ჭირი ვაფშე გატვარე კიდე ესეც. აი ეს ფრიგელი კარგია, მადლობა აქვს. მადლობა! ავრიგეთ რა ეს. აი გამოვადი. პირველად ვარ აი ამ სახლში, ამ ბავშვების წინაზე რაღაც ემოციამ ძალიან ამიტანა, იმდენად რთულია ამის დანახვა ამ ბავშვების იმითი, მაგრამ ერთი რამ არის, რომ ამ ბავშვებმაც უნდა იგრძნოთ სითბო, არა მარტო ხელისუფლების მხრიდან, არამედ ნებისმიერი ადამიანის მხრიდან, იგივე იქნება ბიზნესმენი, იქნება უბრალო ადამიანი, იქნება იმითი და მე აუცილებლად გავითვალისწინებ ყველა იმ ხარვეზებს, რომელიც აქ იქნა დანახული და მაქსიმალურად გავაკეთებ ყველაფერს, რომ ამ ბავშვებს დავეხმარო და პირობები უფრო უკეთესი შევიქმნათ. ბავშვებო! იდა წაიღო აი შედარება არის რო იყო. შედარება გაგვიკეთეთ, მადლობა. დიდი მადლობა. გაიხარე. კარგად იყავი დედა, მრავალი ახალი წელი გაგიფენოთ ღმერთმა. მადლობა დიდი. ხო და ჩვენს უფროს უწყარ. სულ კარგად იყავი დედა, გახარებულად მადლობელი ვართ ყველასი რომ მობრძანდით, ასე რომ გაგვახარეთ პატარებით, დიდებით, დიდი მადლობა ყველას. მრავალ დაეცარეთ, ყველა ჯანმრთელად იყავით და ბედნიერად. დიდი მადლობა. კარგად იყავით, ბედნიერად იყავით. ამ ახალ წელს ღმერთს ხო შევხატებო, ირგოთ ღოდა ცხოვრება კმაყოფილი, მშვიდობა ქიანათ ქოდათ, გახარება ქიანათ ქოდათ, ახალი მეფე არ ქოდათ დასაქმებული, არ ესე იგი უჩას უკულას მინიენდინა ქუჩენებოდა. რომელ ისა რამდენ წუთიანია ამ სოფელში ბატონო ლევან ძალიან ბევრი შვანიები ცხოვრობენ. ესეც ვიცი რომ ცხოვრობენ, კი. მე ჩვენი კი ხვალ არ. კი, ვიცი ესეც.